ამისი განკითხვები არა ჩვენი თავი არ მიკითხოთ და ჩვენს გულებში ჩამიხედოთ და ვარ ის ვიცი ვარ სხვაზე უკეთესები სვიც სუდოს ადვილად ხედავდა ჩვენ სუდოს კი ვერ ხედავ სხვა ადვილად გავამტკნეთ ყველაფერში ჩვენ თავს მე მომის გავამართოთ ასე რომ ვეცადო ჩვენი თავი გავარკვიოთ და ვიყვდეთ რომ არ არის რა ვარ ეს რა დაგვაწოდა ვერ ხედავ